თამაში განსაკუთრებული სტუმარი ალბათ იცანით, ადამიანი, რომლის ხელშიც გიტარა მეტყველებს, ხოლო სიტყვა მღერის, ჩემო ძვირფასებო, ვირტუოზი, მუსიკოსი, რომელმაც დაამტკიცა, რომ აი სერიოზული ხელოვნება და ნამდვილი ხალხური იუმორი ერთმანეთს კი არ გამორიცხა, არამედ იდეალურად ერწყმის ქართული სუფრის და სცენის დიდოსტატი, ადექ ფეხზე შეძლო ლაპარაკობ. დიდოსტატი, ადამიანი ორკესტრი და უბრალოდ ყველასათვის საყვარელი ლაშა რამიშო და რა ხო ხრიჩა მაღლაკელიძე. ბრავო, ბრავო. გიჟდები ამ კაცზე, ვამბობდებ, არა არდგენაც ესეთი უნდა. ზეიმია ეს კაცი, კაც ორკესტრი აქვს თითებში, გულში, სულში და ამ საღამოს ასაკეთებ. არა, ეგ არა კაცო. საღამოს რას ვაკეთებ? ხშირად ვაკეთებთ მაგას შემოვლაში ჩვენ ამით დავიწყებთ ახლა და ალბათ ამით როგორ ახარ ძმაო? ძალიან კარგად, აი ახლა პირდაპირ ეთერია და ჩანაწერი არა, ეს პირდაპირ გეტყვით რა მივატოვე ახლა, ჩემ მოსავლები მივატოვე, ჩემ ლამაზ პატარა მყუდრო, პატარა სორორო მაქვს. მაიმე მაგათ ვენაცვალე მე. მივატოვე მელოდებია რა თქმა უნდა, რომ მომჩევე თქვენთან ამ დამიტავ სიმღერას და ღლაბუც მივალ იქ და წავალ რა. იცი რა, ერთი წუთი, შენ ყველაფერთან ერთად მე მგონი ჭამაც მიატოვე, იმიტომ წამოდექი ერთი ფეხზე. 17 ჩემს ჩაცმულობაზე ზრუნავს მერის და სუფთაების სამსახური და ჩემს ჯანმრთელობაზე ვზრუნავ მე. მომისმინე, 17 კილო გაქვს დაკლეული. დიახ. მაშინ როდესაც საცივი გოზინაყი ლაშა წამოდგეს რას ლაპარაკობ, მრავლად არის ჩვენ ცხოვრებაში აკაც, ყველგან კარგად ნაკვები ხალხი და აგი მე ვიდა ერთი გავლებაა დარჩენილი. იცი რა არის და აი ესე უნდა დაიწყო და აი აქამდე უნდა მოხვიდე. გადავი როგორ მოხდა ეს ამბავი? მოყევი რა. ჩემო ძვირფასებო, ჯანსაღი კვება და დროულად კვება. ერთი წუთით ესე არ გვინდა ეს ჯანსაღი. ეხლა თქვი, საცივი იყო, გოზინაყი იყო, სასმელი იყო, ახალი წლებია და მხოლოდ ახალი წლები არ არის შენთვის სუფრები, თამადობა, დროს ტარება, კორპორატიულები რას აკეთებ? ყველაზე მაგარი რის არის, იცი? აი ეს შედეგი, როდესაც შენ თვითონ იწყებ საჭმელების კეთებას. აი ეს შედეგია, მე თვითონ რომ ვაკეთებ მასე ვშები მეც კაცო, მასე ვარ ხო, აი რაღაცნაირად ჩართოთ ის შენ თვითონ აკეთებ საჭმელებს ესე? მე თვითონ ვაკეთებ და ვეღარ ვჭამ, მაგრამ მე გიჟდები ოჯახის წევრებს რომ ნელ-ნელა სულ ასუქებ. დაიწყე ეხლა მართლა სერიოზულად ვაკეთებ უამრავი ადამიანი ეხლა დაინტერესებული ამ. ვაგეუბნებით. შენ თვითონ იწყებს შენ ამზადებ საჭმელებს. ხო, და მაგრამ რა საჭმელებს ნაკრდება? ნებისმიერს ხინკალიდან დაწყებული. ხინკალსაც აკეთებ? და ასე რომ უკვე და იღლიაში რომ მოდის წვენი და ასე რა. მოიცა და მაგას არ მიირთმევ შენ? შენ ორი ცალი შევჭამო, იმიტომ რომ მე შენი გაკეთებული რომ არ მოგწონს. აა ხო, კეთების პროცესში იმდენად ნაყრდება თვალი, ჩემი გაკეთებული რომ არ მომწონსო. არა, ოჯახის წევრებს მოსწონს, ძალიან მოსწონს. და ყველაზე გამორჩეულად რომელ კერძს აკეთებ? ყველაზე გამორჩეულად ვაკეთებ მას რა ქვია? აჯაფსანდალს და აუ რა მაგარია. და მახჩო მე ცივი ჭაძე. აუ ყველთან ერთად. კაი არ გვინდა ხა და ჩანახი ვაიმე. ჩანახია ისეთი, ჩანახის ჩუნახავს გახდის. საოცრებას ვაკეთებ. მე ვჭამ. და აი ესე საღამოს აღარ მიირთმევ რაღაცა. საღამოს არა, არ ვჭამ, იმიტომ რომ გვიანობამდე რომ მუშაობ. მერე უკვე მერტება ეს კაცო ახლა ძილის წინ ჭამა არ შეიძლება და ესე ვწვები. მახსოვს ძველები ამბობდნენ რომ ადრე ვწვებოდითო რომ საჭმელი არ მქონდაო რომ არ გაგხსენებოდაო. საჭმელი არა სახლში და ადრე ვწვებოდითო. ჩემი ძმაკაცი ზური ენდელაძე მიყვება ჩვენ რომ დაგვეძინაო ხო დედაჩვენი რომ გაგვლახავდაო ყველასო. ტირილში დავეძინებოდაო. ტირილი დაგვეძინებოდაო. და ისეთი დატვირთო რაღაცა სიარული ფეხით ვარჯიში. მე ოთახში გავდივარ კილომეტრებს ჩემს ოთახში. იმიტომ რომ უყურე ბავშვი რომელიც ახალი მოსულია და გიმღერის თუ კი გესიზ მრები თუ ნუ ახლა მაგრამ ახლა ცოცხლად უნდა თუ კი გესიზ მრები ასე უნდა თუ კი გელანდრები თუ კი გენადრება ჩემი ხმა არ გაჩერდეთ რა რატო გავირბიხარ, რატომ მემალები, რატომ გამითეთრე გარგოცვა, რატომ გამირბიხარ, რატომ მემალები, რატომ გამითეთრე გარგოცვა. სოლო მეორე სტროფი. შემიდანი სახე შენში ისევ ცოცხლობს თუ კი გაუღებული სხვა. რატომ გამირვიხარ, რატომ მემალები, რატომ გამითეთრე დარგოთმა? რატომ გამირვიხარ, რატომ მემალები? რეიზა დაგვითეთრე ყველგან. წამობახტუნა უცებ. დღის ეთერში აბსოლუტურად ყველა მღერის. აი ყველა. და ესეთი ექსპრომტები ხდება ნახე, აი როგორ ხო და საოცრად რაღაც არაჩვეულებრივი რაღაცები ხდება. არსებობს ისეთი თემა, რომელზეც საერთოდ არ ხუმრობ და რომელსაც არ ეხედი საერთოდ. რო არის ხუმრო, არაფერზე გაგისკდება გული. ხო. ანუ ყველაფერზე ხუმრობ. აი უყურე ხა მერაში ერთ კორპუსში ხო ვცხოვრობ. ხო არ იცის ხალხმა. კი ბატონო. და მე დამამახსოვრდა ეს ხინკლის ამბავი არ ვიცოდი, სხვათა შორის. შეგიძლია ამობზანდე. აი ხო ჩვენთან რომ წავა წყალი. კი არ მიდის წავა. ხო. და რო დარეკავ წყალკანალში, ვადაკანალში. და რო ეტყვი კაცო SMS-ი მაინც მოგვდიოდა და არ მოსულა გაუფრთხილებლად წავიდა წყალი და უი უკაცრავადო და რომ მოდის SMS-ი. მაგრამ წყალი არა. ამაზე ხო უნდა გიხუმრო. და ასევე როდესაც მაგალითად წავა და შენ მთელი დღის და შენ ხარ მე-16 სართულზე. რომ მე-16 სართულზე და სადღაც მე ფეხით ასვლისას მერვე სართულზე კამასუტრას მეორე ტომი მაქვს დაწერილი. იქ პოზები გიტარა, მოსწავლე, ბავშვები მე-16 სართულზე ამაზე და იხუმრო. იქ ხინკალი რო გაქვს მოსახვევი მე. აბა რა, გემახსოვრება ჩემ აი ერთად დავიწყე. მაშა მოდი მე შენ გემახსოვრება ჩვენთან ლიფტი ხო ფასიანია რომ უნდა ჩაგვათ. ერთი პერიოდი ქონდა ორი ბოქლონი 10 თეთრიანს. ორი რატო? აი ბიჭო რატო მეთქი ასეთი რა ბიზნესია ის ეშინიათ. დიდი 31 ლარი აგროვდეს დღის ბოლოს ხო 10 თეთრობით. რაღაცაშია საქმე. ხო. ნუ იმის გარდა რომ იქ ძაფზე გამობული 10 თეთრიანები შემოვიდა რაღაცა ბიჭო ორი ბოქლონია. ასე როგორ იცავენ მე უთხარი ამას პრეზიდენტის სასახლეს არ იცავენ ასე ამას რო იცავენ. კი ბატონო. თურმე მიზეზი ორი მეპატრონე ყავდა. ერთი გასაღები ქონდა. ერთმანეთისთვის ვერ მოეპარათ. აი ამიტომ ჩვენ ვერავინ ვერ გვაჯობებს, შენ ვარ პირველები მოპარაობაში. ორი მფლობელი და იმას რო იქ ერთმანეთს არ ენდობოდა. ერთმანეთს. იცი რა მითხარი? ესა მაღლაკელიძეები ვანშიც არიან ძალიან ბევრი. კი ბატონო. მაგრამ მე ვიცი შენი პირველი ინსტრუმენტის ისტორია. და ვანი და ხო და ვანი და ხო მაღლაკელიძე რა მიშველი ჩვენს ვანელები ვართ ხო. შენ რო გადმოგეცი გიტარა გეუტრაბახებ ცოტა. აუ რა ბედნიერება იყო. ესე იგი ლაშას. აუ უცებ ვიტყვი ამას. ესე იგი დილით ურეკავ ხვიჩა მაღლაკელიძეს ვეუბნები ხვიჩა სად ვიყიდო კარგი გიტარა და მეუბნება სად ახარ მეთქე სახლიდან გამოდივარ გუდვილში მოტახარ რეკლამა არ გამოვიდა. ერთ ამ დაწესებულებაში მივედი და წარწერით გიტარა მაჩუქა. საყიდელი გიტარა მაჩუქა თავისი ბავშვობიდან მოყოლებული. ეს ფანტომური შეგრძნება ტაშის გაგონების ახლა მეც გავიგონე ტაში. აპლოდისმენტები მეც მომხვდა ახლა. მადლობა. აი ეს გერმანული გიტარა შენ რაც გაქვს. ეხლა არც გედერის არც გედეერი ახლა და არც ის გიტარა გამოვიდა. ანტიკვარია დაუბრუნე უკან რაღაცა ისე ლაპარაკობს. აი ესეთი გიტარა გავიგე რომ ადრე რაც თუ რამე კარგი იყო, მოდიოდა რატომღაც სოფლის მაღაზიებში. კი, მაგებში მოდიოდა და დაახლ ქვეში და უნდა გამოგეძრო, მაგრამ ახლა როგორც აქედან ვერ გამოაძრო, გიტარას ისე რთული იყო იქიდან გამოძრობა, იმიტომ რომ ერთი ცალი იყო და სურველი იყო 100. ხო და გავიგე რომ ჩემს საყვარელ ვადის რაიონის სოფელ დიხაშხუში საიდანაც ჩემი ფესვებია, გერმანული აი სწორედ ესეთი გიტარა, მაგი არა მაგას გივიმედები, რომ ესეთი გიტარაა ჩამოსული და სახლში მოვაწყვე ზურგზე წოლი ფეხების ფარცხალი ტარაკანას ვამოატრიალებ ასე რომ მიყიდეთ გიტარა. წივილკივილი 14 წლისა, 13-14 წლის ვარ რა. გიტარა და მამაჩემმა კაი ბარემ ბებიაც ვნახოთ და წავიდეთო. ვიღაცა კიდე შემოთვალა გერმანული. აქ არისო. დახვეშ არის 69 დღე და პატარა ფული არ იყო. მამაჩემს ხელფას როცა დაფეჯო. მამაჩემს ხელფასი ქონდა. მამა ჩემს ხელფასს ჰქონდა 129 რავალია ნახევართვის ფული მიცე, დიპიტავრი დაპიტავრი იყო მამა ჩემთვის ეს ყოველთვის. ოჯახს ვარჩენი მაინც. რა შობა შენი შვილი. ხო, რა შობა შენი შვილი რა აწყეს ბოდიალობს და ასე იყო ყოველთვის. ხო, განაშელი იქნება მოკვდები შენი და საქმეს მიღე რა შობა გაგვეთილეს ვაკეთებ საქმეს მიღე. რა საქმე იყო მოგივია. ხო და ბებია მაინც ნახავდა ჩავედით სოფელში, მთელი ოჯახი. ბებია მოვინახულეთ, გავახარ ბებია, რა ქვექე ვარ მაწვია, ესა მიდიხარ და გავარდით. უნივერ ბანკში. და ბევრი მსჯელობის შემდეგ ოჯახმა შეიძინა ლუსტრა. უფრო საჭირო იყო. არა, გიტარა მე. ხო, ის გიტარა? გიტარა არა დარჩა დიხაშხოლში. დარჩა დიხაშხოლზე. ჩვენებურად ხო იქვე სილორზე. სილორზე. სილორ ჩვენებურად სილორზე. კი ბატონო. შემდეგ იმ ლუსტრას გავუსწორდი მე ხიკე იჟოხის ქაიდან ყორცდა და ჩამოვიღე ძირს. ხო, აი ეს ესეთი უბედურება იყო, მაგრამ მე გამოვიდა რაღაცები შემოდიოდა ნელე რომ გაიხსნა საბჭოთა კავშირი დაინგრა და ეს კედლები ჩამოინგრა, ხო, გამოჩნდა იქ ხალხი რა ზეუკრავდა. ზოგი თავის ინტერესებს ეძებდა, მე ჩემ ინტერესებს და სიმები მიყიდეო რომ ეთქვა მაგრამ პირველი სიმის ნაცვლად მქონდა გამული სპირალის გამათფობლები რო იყო. გავწელავდი და ის იყო პირველი სიმი. პუმ გაწყდებოდა, მაგრამ ხო, მეორე სიმი ჩემ მეზობელს ნაზიკოს ტელეფონის ხაზი მოუპარეს, გადავჭერი და გავატყავე იმის ეს იზოლაციაზე და ის იყო მეორე. აი ასე წვალებით. თქვენ არ მაფასებთ მე? ხო და დავყარი ახლა და გაფასებთ ჩვენ. აი კარგად გიჩნდა. აი ამბები ხდებოდა ბათუმში. აუ ძალიან მაგარი. ბათუმში სხვათა შორის ხო არის იმის კარების ზღვის მეკობრეების ცნობილი მუსიკა და ბათუმში ჩვენთან ერთი პერიოდი შეზლონგები რო ძალიან გაძვირდა, აი ეს მელოდია გადავაკეთე და დავარქვი შავი ზღვის მეკობრეებია. და ამ მოტივზე უბრალოდ. და რა უფასოდ მაძლებენ უკვე. რას ეს გავაბაზრე ეს ამბავი. მოდი ლაშა, რამდენი გვაქვს დრო? მოიცადე, ერთი რა მაინტერესებს. აი ძალიან გაბრაზებული ხვიჩა მაღლაკელიძე, აი როგორია დამიკარი? არ მითხრა. ძალიან გაბრაზებული ხო, აი როცა ძალიან გაბრაზებულია. დავიღუპეთ. ეხა ყველაზე ბედნიერი როცაა ხვიჩა მაღლაკელიძე. ნასვამი. თრალი. ხო, რა გაპობილი. ერთი შეხვეწება. ხო, ხო. პირ გამოვშვი ემოციები. შეყვარებული. შეყვარებული ხვიჩა? და ერთი რა, აი თრალი, ოღონდ დენია წასული მე-16 სართულზე ფეხით ხარ ასასვლელი და გაბრაზდა დარდიანი. ამას არ დაგავიწყეს მეორე ტომს წერ. აი, ბაცალე. თრალი და გაბრაზდა რა, ხვიჩას თრალი. ეს სადარბაზო დავინახე, ეხა ჩვენი სადარბაზო. ეხა მითხარი ხალხო, ექიმს რო გაასიჯო ჯამი. ნორმალურია, ნორმალურია, არ ვარ, ნორმალური არა, კი ბატონო. მოდი სუფრის იმიტაცია გავაკეთო რა, კეიფი. აუცილებლად. ესე იგი, რაღაც სიფრა საფშაბათია დღეს არ უნდა დალიო, კაცო, უნდა დალიო. ამ ჭიქით ხელოვნებას გავ. და სლოგენი გამოატარ ემას. ასე. ჭიქით იმ სიყვარულს გაუმარჯოს, ჩემი ხვიჩა რო ჩემთან არის და დამხელა მოვიტყი. მოდის თუ ჩამოგრაზარმა და თუ დაუბერა შემოდგომის ქარმა. ეს ქარია. თუ გიელავს სულში შემოდგომის ფერი სიყვარულით მთვრალი ვარ და სლოგენი სიყვარულზე ვაღერი თეთრი დღე შავი დღე. საშიშოს დარდით, ჩემი ლაშა დღესაც პოზიტივით დადის. რა გომელა ზულში სიყვარულის წვერი, სიყვარულით მთბვრალი ვარ და რამდენი თანხმოვანია? სასწრაფოდ ქართული სიტყვას რაც არის 9 თანხმოვანი და 1 თახვმოვანი ჩქარა. გბბრდგბ სიყვარულით მთვრალი ვარ და სიყვარულზე ვარ. თეთრი დღე შავი დღე ვერაფერი ვერ შავი დღე აბა თეთრი დღე შავი დღე ვერაფერი ვერ შავი თუ არა ამოსვლა რომ აპირებს მაშინ გავიგებ ვინ სად აპირებს. ლოპოჭარანი გურულზა გალაბახი უკვე გასაგდა 6 დაბახი. მინდორ მთელი კაცი შევაჯერებ პრინველი შენ გელმოვლებდიასა ვერ გიპოვნე სიყვარული შევაჩვენებ და ვიყავ და შენი თევალი დრები ალსახა კოლმეულნესხმით გამახარე ხოლმე გამახარე ალგაროზან შენი დარდი და მქონდეს როცა მოგვდე გულზე ცრემლი და მაღარე იქამ შენი მარგალი სიყვარული არ იქნება ზალა და როგორც მოვა ისე ზალა თავის ზალა და სიყვარული არ იქნება ზალა და როგორც მოვა ისე ზალა თავის ზალა დღე და ღამე ლუღმაბური შოლაში გვიგდებდა გვიგდებდა შრომაში აი ეს გავაგზავნებ და გასანამ რგილაც ხელია ნუ შაკაცით მეტით მაღვზნელია და გასანამ რგილაც ხელია ნუ შაკაცით მეტით მაღვზნელია ეს ქვეყანა უსასრულოდ დიდია განაყოლა უნდა ხორაფლირია და ახლა სუფრული ვერსია რა უქნა უშენობა ძლიერია და აუცილებლად სუფრაზე გამოჩნდა ვიღაცა ვინც პირველი ხმის იმას ითავებს და ამით დაამთავრებს. ჩემა თერი აღარ ვარ ქალი მოვკი. ელაპარაკე. ერთი პატარა აი უნებლიე მოძრაობა და მამახა. ესეთი შემთხვევა არის რა ყოფილა მაგალითად რომ აი გინდა რომ აი რაღაცა და ბოლოს აი აიღო ეს გიტარა და ვიღაცა სუფრაზე აი და ჩამოა. იცი როგორი სიტუაცია. დაამთავრო აი. უყურე დაუშვათ რაღაცას აი მეცადინეობ ესე და დაუშვათ ეს აკორდი აღებულია. სამთიზე ხარ გახსნილი და ვიღაცა დროს დაახველებს. და შენ ამ პოზაში. აი ამ დროს მინდა დავარეწო თავს. არა, დაახველებაზე. ეი, გუშინ წინდელი ბორში რო ამოდის. კი რა. და რას აკეთებ ამ დროს? აი რასა? ატრიალებს გიტარას და არ არა, ნუ ეხლა მართლა ეს ხო. არაფერი ახლა მუსიკალური ზრდილობაც არსებობს, ხო ახლა ზრდილობა მარტო ის კი არა მოხუცი გადაიყო რომ მეორე მხარეს ქუჩაში ამოსულა უნდა გადასვლა, მაგრამ მაინც რომ არა, თან მე არის რა, იცი, ამ ხველების დროს, ეხლა დავინახე რა, ამ ხველების დროს თან ბოდიშსაც გიხდის რა. ხო და შენ გინდა ის მომენტი აჩვენო რა, აი ნახე, შეხადე რა, შეხადე. ჟვანია შეგიდა ტრამატოლოგი რა. აი მარილი მომენტი. მოკრავდა მარილი მომეცი. მარილზე გასასვლელად. ვაიდე რა, არა რეკლამის დრო მოვკვდი ხარ. შევედი რეკლამაზე. არ გავდივარ? შენთან ერთად გავიდეთ ახლა რეკლამაზე. ხო, აი ისე გავიდეთ მუსიკალურად. ჩვენ ხმას არ ამოვიღებთ. გავედით. რეკლამა.